მასშტაბური ტექნოლოგიური ღონისძიების Hack Days Georgia 2023-ის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. გამარჯვების მოსაპოვებლად 25-მდე სტარტაპ გუნდი ერთმანეთს ინოვაციური პროდუქტის განვითარებაში 3 დღის განმავლობაში ეჯიბრებოდა. ჟიურის მიერ გამოვლენილმა გამარჯვებულმა სტარტაპ გუნდებმა ფულადი ჯილდო და სპეციალური პრიზები მიიღეს. ღონისძიებას მთავრობის, დონორი ორგანიზაციების და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სტარტაპ მარათონი საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ნიკო კვარაცხელიას სახელობის ფონდის და გაგრა ვენჩერის ინიციატივით გაიმართა. Hack Day Georgia ძალიან მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ სამი ორგანიზაცია ახორციელებს, ეს არის საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ნიკო კვარაცხელიას ფონდი და გაგრა ვენჩერი. მოძიებული ყავს 200-ზე მეტი ადამიანი, რომელიც ჩართულია აგრიტექში და მონაწილეობას იღებდა კონკურსში. მე ვფიქრობ, რომ 21 საუკუნეში, როცა ციფრული ტექნოლოგიები ყველაზე მზარდია და მოთხოვნადია, სწორედ საქართველოს აქვს შესაძლებლობა, რომ როგორც ადგილობრივად, ასევე საერთაშორისო არენაზე წარმოაჩინოს ის არაჩვეულებრივი ბავშვები. Hack Day Georgia დასრულდა ძალიან წარმატებულად, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ახალგაზრდების ჩართულობა. ძალიან საინტერესო წარიმართა, ბევრი საინტერესო პროექტი იყო წარმოჩენილი. მე ძალიან მიხარია, რომ ნიკოს ფონდი აქტიურად იყო ჩართული. Hack Days მთლიანი ღონისძიება და განსაკუთრებით გამარჯვება ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი იყო ჩვენი სტარტაპისთვის. ამ 2 დღის განმავლობაში სერიოზული ცოდნა, გამოცდილება და რაც თავარია მენტორშიპი მივიღეთ და ჩემთვის როგორც დამწყები სტარტაპერისთვის, ახალგაზრდისთვის და ქართველისთვის ასეთი ღონისძიებები უმნიშვნელოვანესი არის.